Tramuhis dedeta monasterii განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი დანაშაული პოლიტიკური სპეკულაციების საგანი გახდა აქტიურობს ჯაფარიძე ვაშაძე ხოშტარია სამეული. Opoziționer politicosთან ნაწილი მონაზვნის მიმართ ჯგუფურ ძალადობაში პასუხისმგებლობას პირდაპირ ხელისუფლებას აკისრებს და მართველ გუნდს მწვავედ აკრიტიკებენ. Პოლიტიკური განცხადებების პარალელურად დღეს გამოძიების დეტალებზე ისაუბრა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე. გიორგი აბაზაძე ამ თემით ქრონიკის პირდაპირ ეთერში. Levan Rogorčans, mașiam de grad opoziției smier, sa patriarhul sa de eclasist, ține acum de gacate buligan, sa de babi sa zogadoi bașit, sa suar copita, tamoki de bule bașit, bune brui, ai sa heva mat politicul rating, opoziției snațel mahla, da, ai sa rebis gadatanis politica, nu ima zerat, sami tristin, hașuri se irtert monaster și mohta, vașa de džaparize, hoștari, astriop, asuhis bule bașit, sa reps, cartul lot nevastumța, kadabra lebis politica, miu rebulia, sa heli suplebo partii, twist, akambu bendrom, esaris, kvela tragedia, sa dați mukume de bunda, i coser, tobuli, tumța, dar sa ara periu, cu tima damia nebizgan, romlebic, amfnis ganul și შეტევა სახორცელებდნენ პატრიარქისა და საპატრიარქოს წინააღმდეგ. Მათთვის მიუღებელია მომხდარი ფაქტი, თუმცა ასევე დასაგმობია დაზარალებული მონაზვნის იდენტიფიცირება და მისი ფოტოს გავრცელება მედიის მიერ. Გადაბრალება ურთიერთის ამ შემთხვევაში, ჩემი აზრით, აბსოლუტურად ამორალური საქციელია და ვფიქრობ, რომ საზოგადოება, ისევე როგორც პოლიტიკური სპექტრიც, და არა აქ ამის მნიშვნელობა, რომელი პარტიის წარმომადგენელი იქნები შენ, უნდა იყოს ერთიანი. Am amazerzeni sașineli, daundobele, practic, șepasebis. Ovul tu este, ovul apărși, adamienebi, damnișau se dzeben, hele suplebași, tuitonki, muuco deben, sazuga doebas, rom, kadaicos, da kadaibugos, sa patriarco, ganat gurte, sa ertut cartule, eclesia. Da, gamalebit, ebzuian, gashmagebulat, telia mucana scrințele bismanzase, sa patriarcos, ebzuian meupeps, ebzuian patriarcs. Eu au șolut, fotogramul, ca mai bolir, am nevoie de ce am tu snobili, da, am zis sa patriarcos, sa te-am dovedit că de bagageta, at cum am unde este ticul obisnuit, scoarțe udeba, da, etim hreul, at cum am unde am zis bis. Am spus că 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 Sa poliția uțcăbă ახლა აკეთებს ყველაფერს, ასეთია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის პოზიცია ალექსანდრე დარახველიძე ამბობს, რომ დამნაშავეობის დასჯა მოხდება კანონის სრული სიმკაცრით, თუმცა დანაშაულის ჩადენის გარემოებების შესწავლა კი უნდა მოხდეს შესაბამისი კრიმინოლოგიური მოქმედებების ჩატარების შედეგად. 25 ნოემბერს 27 და 29 წლის მამაკაცები სურამისა და ხაშურის ეპარქიის დედათა მონასტერში შეიჭრნენ და იღუმენიასა და მონაზონს ფიზიკურად გაუსწორდნენ. Მათ emucrebat, belazem zime sajgeri, ratski, ceni, se scrie samartis codex taris, ca sa zruli, esaris, tutmedan, oslamdian, uvado, tavis culebi zahkweta. Atkmaunda, poliția gagete, scuela persi, mi s-a pus rom, am pire espirema, canonist din așa, un cacer sa tagon pasus, ne bismeri dana șaulis, chadenis, pirobebis, care mu bebi șesavla, hteba, șesaba misei, criminologii, uli, colebebi sa putuze. Sam de aici nevoie să te colegi de aici, romelii sunt mulți, ce zust, dascuna, smetnierul dascuna, simisa, sturai, ce concretul, dar așa o să de varoșe, o paso, concretul, dar așa o să mergem de 25 ნოემბერს ხაშურის ერთ-ერთ მონასტერში მომხდარი ინციდენტში საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ დაადანაშაულა ყველა ის ადამიანი, ვინც ამხნის განმავლობაში ეკლესიის წინააღმდეგ კამპანიას აწარმოებს და დეკანოზ ანდრიას ამ განცხადებას საზოგადოებაში მოჰყვა და პოლიტიკურ წრეებში შეფასებები. Ამის შემდეგ საპატრიარქომ კვლავ გააგრძელა განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ სამწუხარო, როდესაც მასმედიით მოხდა დაზარალებული მონაზვნის ფოტოს გავრცელება და მისი იდენტიფიცირება, ამ პოსტის ქვემოთ კი თქვენ შეხვდებით სიცილის სმაილებს, რომლებიც როგორც ჩვენ ნახეთ, დაწერილია სავარაუდოდ ყალბი Facebook ანგარიშებიდან, რადგან ამ სიცილის სმაილის გამხმანებელი ადამიანები სახელი და გვარი არის გაურკვეველი ასოებით დაწერილი. Მადლობა პირდაპირ ეთერში გიორგი აბაზაძე საუბრობდა.